ეს არჩევნები საქართველოსში საგანგაშო მოვლენები ასეთი სახელწოდებით გამოქვეყნდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ვებგვერდზე ერთგვერდიანი დოკუმენტი, რომელსაც ხელს ასამბლეის სრული შემადგენლობის მხოლოდ 4%, ანუ 612 დეპუტატიდან 24 აწერს. ხელისუფლება ამბობს, რომ ასამბლეის ოპოზიციის მოკავშირე წევრების მოსაზრება ორგანიზაციის პოზიციად ვერ ჩაითვლება. პრინციპში ამავეს მიუთითებს თავად დოკუმენტიც, რომელშიც განმარტებულია, რომ ეს წერილობითი განცხადება მხოლოდ მის ხელმომწერებს ავალდებულებს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობს საქართველოს დელეგაცია, რომლის წევრი ეკა სეფაშვილი ახლა სტრასბურგიდან ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქაბატონო ეკა. გვაძლევთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. საგანგაშო ცნობები მოდის საქართველოდან, რომლებიც აჩვენებს, თუ როგორ ემზადება მართველი პარტია მომავალი საპარლამენტო არჩევნების მოპარვისთვის. ეს არის ძირითადი ხაზი იმ განცხადებისა, რომელიც გამოქვეყნდა 24 დეპუტატის ხელმოწერით. თქვენ ადგილზე იმყოფებით ამ სესიის მუშაობის პროცესში ხართ ჩართული დანარჩენ კოლეგებთან ერთად, რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად ასახავს ეს ტექსტი სხვა წევრების განწყობებსაც? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დიახ, გამოქვეყნდა ეს ცოტა არ იყოს უცნაური ტექსტი გარკვეული ევროპარლამენტიერებისა, 24 ევროპარლამენტარისა, 612 ევროპარლამენტიდან, სულ 24-მა მოაწერა ამ ასხელი და ხაზგასმისი და აღნიშნა, რომ დოკუმენტს დასაწყისშივე მითითებული აქვს, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ 24 დეპუტატის აზრი და არა მთლიანად ევროსაბჭოს აზრი. აქ აღსანიშნავია ის, რომ დოკუმენტი სპეციალურად არის ისეთი ტონით დაწერილი, რომ საქმეში ჩაუხედავ ადამიანს შეიძლება მოეჩვენოს, რომ რაღაცა საშინელება ხდება საქართველოში. თუმცა რეალურად ეს, რა თქმა უნდა, არ არის და ეს არის უბრალოდ გარკვეული ძალების მიერ შექმნილი დოკუმენტი იმისათვის, რომ რამენაირად გავლენა მოახდინონ საქართველოში არჩევნების პროცესში. მე ვიტყოდი, რომ ეს არის პირდაპირ უხეში ჩარევა საქართველოში წინასაარჩევნო პერიოდში, რაც არის დაუშვებელი და აბსოლუტურად მიუღებელი. ახლა შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ აი ამ დოკუმენტის ერთ-ერთი ორგანიზატორი, რომელმაც უზრუნველყო აი ამ 24 დეპუტატის მობილიზება და მათი ხელმოწერა, არის ერიკ კროსი, რომელიც გახლდათ 2007 წლებში საქართველოს მაშინდელი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მრჩეველი უსაფრთხოების და მედია ურთიერთობისა და ინფორმაციის გავრცელების საკითხებში, რაც თავიდანვე ეჭვს ბადებს ამ დოკუმენტის კეთილსინდისიერებაში. ასევე არ უნდა დაგვაწყოს, რომ იგივე აი ამ პიროვნებამ ერიკ კროსმა 2013 წელს პრეზიდენტ სააკაშვილისაგან მიიღო ბრწყინვალების ორდენი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს კაცი არის პირდაპირ დაკავშირებული ერთი ნაციონალურ მოძრაობასთან და პირდაპირ ასრულებს მის დავალებას. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი დანარჩენ 24 დეპუტატთან დაკავშირებით, თუმცა ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ისინი შეცდომაში არიან შეყვანილი. ხოლო ის ფაქტი, რომ ერიკ კროსმა უზრუნველ ამპულებს გაკეთება, თავისთავად ცხადია, აქ არავითარი ეჭვიც არ არის, ნათელია, რომ ეს დაგეგმილი იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ. და ასეთი ტიპის დოკუმენტის გამოქვეყნება ევროსაბჭოს წესდების მიხედვით სავსები თავის მხრივ შეუძლია, მით უმეტეს, რომ აქ მითითებულია, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ 24 ევროპარლამენტარის აზრი და არ ასახავს არც თვითონ ამ ორგანიზაციის აზრს და დამოკიდებულებას და არც სხვა ევროპარლამენტარების აზრს და დამოკიდებულებას. კი ბატონო, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა არის ორგანიზაცია, რომელსაც ასევე ჰყავს თავისი ადამიანკვირებლო მისია საქართველოში, რომელსაც აქვს დაწყებული უკვე მუშაობა. რამდენად მოსალოდნელია, რომ აი ამ განწყობამ, რაც ამ განცხადებაში 24 დეპუტატის ხელმოწერილ განცხადებაში აისახა, იქონიოს რაიმე ტიპის გავლენა საადამიანკვირებლო მისიის მუშაობასა და განწყობებზე არჩევნების და წინასაარჩევნო პროცესის შეფასებისას? წინასაადამიანკვირებლო მისია საქართველოში უკვე ჩამოსული იყო 23-24 სექტემბერს და მათ დადეს გარკვეული განცხადება, რაშიც თქვათ სამართლიანად არ იყო ასახული საქართველოში არსებული ვითარება და ამის შესახებ, როდესაც სესიის განმავლობაში იყო ამ ანგარიშის მოსმენა, ჩვენმა დელეგაციამ გამოთქვა ამასთან დაკავშირებით კითხვები და დავაფიქსირეთ ის ჩვენი პოზიცია, რომ დოკუმენტი სრულად და ობიექტურად არ ასახავს რეალობას. რასაც სიმართლე გითხრათ, მოყვა მათი ერთგვარი სიჩუმე მათი მხრიდან, ანუ მათ არაფერი არ ჰქონდათ საპასუხო. თუმცა ჩვენ შემდგომში შევეცადეთ კერძო საუბრებში, მათთან ქონოდა გარკვეული კომუნიკაცია, მივაწოდეთ ინფორმაცია და მოვთხოვეთ, რომ ობიექტურად შეეფასებინათ საქართველოში არსებული ვითარება და სამართლიანად ყველანაირი გარემოება ყოფილიყო ასახული და არ იყოს ეს კიდევ ერთი დამატებითი ინსტრუმენტი უცხოეთის ჩარევისა, ამ შემთხვევაში ევროსაბჭოს ჩარევისა საქართველოს არჩევნების პროცესში, რომ ეს
მომენტი ავირიდოთ თავიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამ არსებული წინაპირობების გათვალისწინებით, აი ხა თქვენ წინასადამკვირვებლო მისის შეფასება ახსენეთ. ეს 24 დეპუტატის ხელმოწერელი განცხადება, რამდენად გააქვთ განცდა ამ წინაპირობების გათვალისწინებით, რომ არჩევნებამდე და შემდეგ განვითარებული მოვლენები შეფასდება მიუკერძოებლად და სამართლიანად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან? ჯერჯერობით არსებული განცხადება, რაც იყო მათი მხრიდან, არ ტოვებს იმის აღქმას, რომ ეს ნამდვილად ყველაფერი ობიექტურად იყო შეფასებული. თუმცა მე ვფიქრობ, რომ საჭირო იქნება დამატებითი მუშაობა და ასევე დარწმუნებული ვარ, როდესაც ისინი დაინახავენ ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას არჩევნების პროცესში მიცემული ხმების შედეგად, ისინი ვალდებული არიან პატივისცემ ქართველი ხალხის არჩევნებს. ქართველი ხალხის არჩევნას. აქედან გამომდინარე, ის ფაქტი, რომ ისინი ამთავიანთი წინასაარჩევნო შეფასებით ცდილობენ გარკვეული ზემოქმედების მოხდენას, ეს უკვე არის მათი მხრიდან ჩარევა, რასაც მე ნეგატიურად ვაფასებ და ეს არ არის თქვა პირველი ჩარევა ევროპარლამენტის მხრიდან, არ დასავლეთის მხრიდან მომდინარე, ჩვენ გავიხსენოთ ჰერჩიკის განცხადება, აგრეთვე ამერიკის საელჩოს მიერ გავრცელებული სხვადასხვა ტიპის ბანერები, რომლებიც პირდაპირ უკავშირდება წინასაარჩევნო процесс. Этот ერთგვარი გავლენის მოხდენის საშუალება არის, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი გამოიტანს იმ არჩევანს და იმ პოლიტიკურ პარტიაზე შეაჩერებს არჩევანს, მე აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში გულის ხო ქართულ ოცნებას, რომელმაც უზრუნველყო ქვეყანაში 12 წლის მანძილზე უწყვეტი მშვიდობა და მომავალში სწორედ ასე ვაპირებ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი განვითარება და ჩვენი მშვიდობისა და ჩვენი ინტერესების დაცვა. ძალიან დიდი მადლობა სტრასბურგიდან დღის ქრონიკის პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების საარჩევნო სიის წევრი, ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი ეკა სეფაშვილი საუბრობდა.